იოანე არის საერთოდ განსხვავებული ადამიანი, ზოგადად თვითონ ადამიანი. მოდელის გარეგნობა გაქვს. ნამდვილად შემოიტანა მან მრავალფეროვნება ჩვენს პროექტში, თავისი რაღაც პერსონა აქვს, თავისი იმიჯი. მისი მთავარი პრობლემა არის ის, რომ საკუთარი თავის არ ჯერა. მისი ტემბრი ძალიან სასიამოვნო, გემრიელი, მოსასმენი გულს რო ეამება ისეთი. საკმაოდ ორიგინალური ხმის ტემბრი აქვს. მახსოვს ჩემი სიმღერის შესრულების დროს მაღალი ბგერები იყო, ერთ-ერთი ბიჭი იყო, მე მგონი რომ მამას გარისკა და ის ბგერები აიღო. იცი, ძალიან კარგად იცის როგორ უნდა მოიქცეს კამერებთან, როგორ უნდა მოიქცეს ხალხის წინ. ძირითადად მადილოსნები იძენენ მუსიკას და არიან ყველაზე ერთგული გულშემატკივრები აქედან გამომდინარე, თუ იოანემ შეძლო გოგონების გულის დაპყრობა, სანერვიულო დანარჩენი არაფერს არ აქვს.